საქართველოს ეროვნული ინტელექტ ჩემპიონატი ეტალონი 2016-2017 სასწავლო წელსაც ტრადიციულად მთელი ქვეყნის მასშტაბით იმართება. შეჯიბრში ყველა სკოლის მე-12 კლასის მოსწავლეები მონაწილეობენ. ჩემპიონატში მოსახვედრად მოსწავლეები სკოლებში სპეციალურ ტესტირებას გადიან. ტესტირება ეტალონიდან მიღებული ტესტებისა და ინსტრუქციის შესაბამისად ტარდება. შარშან ამ დროს ძალიან დიდი სიამაყის გრძნობით გავედი ამ დარბაზიდან, რადგანაც ჩემმა სკოლის მოსწავლემ მე-12 კლასელმა არმაზ ცუცქირიძემ გაიმარჯვა ჩვენი რაიონის ნომერ 1 ეტალონი მოსწავლე გახდა. წელს ისე ძლიერი მოსწავლეები არ არიან, ერთი პატარა, მაგრამ ძალიან კარგი ბავშვია, მარიამ ცუცქირიძე, მე-8 კლასელია და არ ვიცი, რამდენად გაუწევს კონკურენციას თანატოლებსა და ცოტა უფროსებს, მაგრამ გარკვეული მოლოდინი მაქვს. პროექტში მეორედ მონაწილეობთ შარშან ჩემი მოსწავლე, საკმაოდ ძლიერი მონაწილე მყავდა და მეორე ადგილზე გავიდა, სულ რაღაც 3 ქულთაჯობა პირველ ადგილზე გასულმა. წეს 2 წარმომადგენელი მყავს და ისე ველოდები წარმატებებს. მე მინდა გითხრათ, რომ ვარ ბედნიერი, რადგან ჭიათურაში დღეს ცოდნის, ხალასის, ნიჭის, უნარების და გვარიშვილობის ეიმია. ეტალონში მონაწილე მოსწავლეებიდან ბარიერი ჭიათურაში 91-მა მოსწავლემ გადალახა, რომლებმაც შემდეგ მონაწილეობა კულტურის სახლში გამართულ ინტელექტ ჩემპიონატის ნახევარფინალურ შეხვედრაში მიიღეს. ეს ბავშვისთვის წინსვლა, მომავლის იმედი, გამოცდილება, სკოლისთვისაც რა თქმა უნდა სახელია, თვითონაც ოჯახისთვისაც და უსურვებ წარმატებას არა მარტო ჩემ შვილს, ყველა აქ მყოფ ბავშვს. ნახევარფინალურ შეხვედრას ტრადიციულად და უცვლელად ეტალონის ავტორი, აკადემიური დოქტორი გოჩა ტყეშელაშვილი უძღვებოდა. ჩართულობა იყო ძალიან მაღალი, 96%, ოდნავ უფრო მეტი და 91 მონაწილე. ეს ნიშნავს იმას, რომ ჭიათურაში ძალიან მოწადინებული ახალგაზრდობა. ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ თვითონ მსვლელობის და შედეგების მიხედვით, რომ კარგი პედაგოგებიც ყავთ, იმიტომ რომ სათანადო განათლებას აძლევს მასწავლებლები ახალგაზრდებს. საბოლოო ჯამში გამოვლინდა ადამიანი, რომელმაც გარდა განათლებისა იღბალი ქონია. იღბალი, იმიტომ რომ სულ რამოდენიმე წამმა გადაწყვიტა ყველაფერი. შედეგების მიხედვით 9 საპრიზო ადგილის მფლობელი გამოვლინდა თამაშის გამარჯვებული და ეტალონი მოსწავლე პირველი საჯარო სკოლის მოსწავლე გოგი ჩაჩანიძე გახდა. მეორე ადგილი ქვედა ბერეთისის საჯარო სკოლის მოსწავლეს თამარ ნადირაძეს ერგო, ხოლო მესამე ადგილზე წასრის საჯარო სკოლის მოსწავლე მარიამ დარბაიძე გავიდა. ყველა მოსწავლეს სიმბოლური სიგელები გადაეცა. ჩემთვის დიდი გამოცდილება იყო. არ იყო მანდულად და მარტივი კითხვები. საკმაოდ რთული კითხვები იყო, მაგრამ თავიას თუ ისე მაინც გავართვი. და ეს გამარჯვება ნამდვილად ბევრს ნიშნავს ჩემთვის. მადლობას ვუხდი მაყურებელს, სკოლის დირექტორს, მასწავლებლებს და ყველას, ვინც ჩემ განათლებაში მონაწილეობა მიიღო. საგანმანათლებლო პროექტი ეტალონი ჭიათურაში მუნიციპალიტეტის გამგეობის სპორტისა და ახალგაზრდობასთან მუშაობის განყოფილების მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროს მხარდაჭერით გაიმართა. პროექტის მასპინძელი კულტურის ცენტრი იყო. უკვე ტრადიციად ჩამოყალიბდა ჭიათურაში გსტუმრობს ყოველწლიურად პროექტი ეტალონი, რომლის ორგანიზებაც ფინანსდება ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობის ახალგაზრდული პროგრამების გათვალისწინებული ბიუჯეტიდან. ძალიან კარგი პროექტია, ხელს უწყობს ახალგაზრდების ჩართულობას, აქტიურობას, მათი ინტელექტუალური დონის გამოვლინებას და ასე შემდეგ. პირველ რიგში ამ პროექტის ორგანიზებისათვის დიდი მადლობა მინდა გადავხადა ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობას, ბატონ ზურაბ კუპატაძეს, ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობის, განათლების, კულტურის, სპორტსა და ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურის მთელ კოლეგიას, იმიტომ რომ მართლა თავიდან ბოლომდე ჩართული იყვნენ ამ პროექტის ასე მოკლე დროში ორგანიზებისათვის. დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, პროექტის ავტორებს. ბატონ გოჩას მადლობა მინდა გადავხადო იმისათვის, რომ ჩვენი ახალგაზრდები, ზოგადად საქართველოში ახალგაზრდების ჩართულობა არის ძალიან დიდი და დღეს ჭიათურაში კიდევ განსაკუთრებით მოლოდინს გადააჭარბა დღევანდელი ახალგაზრდობის ჩართულობა. ყველა სკოლიდან იყვნენ წარმოდგენილი, მართლაც სხვა მუნიციპალიტეტთან შედარებით ყველაზე მეტი ბავშვები ჩვენთან იყო წარმოდგენილი და ჭიათურა ყოველთვის გამოირჩეოდა და ჩვენი ახალგაზრდაობა და ყოველთვის ინტელექტუალური რესურსი ამ ქალაქს დიდი გააჩნდა და პოტენციალი და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ახალგაზრდები მომავალში სათქმელს იტყვიან ჩვენი ქვეყნის მასშტაბით. დღეს თითეული მათგანი გამარჯვებულია, მაგრამ განსაკუთრებით მიულოცავ გოგის დღევანდელ დღეს და მე დარწმუნებული ვარ, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით როდესაც ჩატარდება
ეს ღონისძიება იქაც თავის თავს წარმოაჩენს და ჭიათურას ასახელებს დარწმუნებული ვარ. საქართველოს ეროვნული ინტელექტ ჩემპიონატი ეტალონი 2016-2017 ფინალი ზაფხულის დასაწყისში ბათუმის მერიის ინიციატივით ბათუმში გაიმართება, სადაც საზეიმო ვითარებაში ქვეყნის ეტალონი მოსწავლე გამოვლინდება.